საზოგადოებრივი ბრივი მოძრაობა ხალხის ძალა მორიგ განცხადებას ავრცელებს წერილი ძირითადად ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან საქართველოსთვის გამოყოფილ დახმარებას შეეხება. ამერიკის შეერთებული შტატების საქველმოქმედო ორგანიზაცია არ არის შესაბამისად არავის არაფერს ჩუქნის და სხვა ქვეყნებისთვის თანხის გამოყოფისას საკუთარი ინტერესების კარნახით მოქმედებს, ნათქვამია მოძრაობის მიერ გავრცელებულ წერილში. უკანასკნელი თვეების განმავლობაში ამერიკის საელჩო ხშირად გვახსენებს, რომ მისი სახელმწიფო საქართველოს გასული 30 წლის მანძილზე 6 მილიარდი დოლარით დაეხმარა. არსებობს გამონათქვამი, რომ ნაჩუქარცხენს კბილი არ გაესინჯება, ანუ როდესაც რაღაცას გჩუქნიან, ამ საჩუქრის რეალური ღირებულების განხილვაში წესით საერთოდ არ უნდა შეხვიდე. თუმცა ყველას ძალიან კარგად გვესმის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საქველმოქმედო ორგანიზაცია არაა. შესაბამისად არავის არაფერს ჩუქნის და სხვა ქვეყნებისთვის თანხის გამოყოფისას საკუთარ ინტერესების კარნახით მოქმედებს. აქედან გამომდინარე, მთავარი რითაც საზოგადოება უნდა დაინტერესდეს, არის ის, თუ რა მიზნით გამოყოფდა ამერიკის ხელისუფლება საქართველოზე თანხებს და რა ინტერესის საპირწონედ გვახსენებენ დღეს ასე ხშირად ეგრეთ წოდებულ 6 მილიარდიან დახმარებას. მაგალითისთვის, თუ ამ დაფინანსებას საქართველოში მეორე ფრონტის გახსნის ინტერესის საპირწონედ გვახსენებენ, ცხადია, ვერავითარი 6 მილიარდი ვერ ჩაანაცვლებს იმ ზიანს, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ რუსეთთან ომით შეიძლება მიიღოს. ყველას გვახსოვს, რომ 2008 წლის ომით საქართველომ დაკარგულ ტერიტორიებთან და ადამიანურ მსხვერპლთან ერთად რამდენიმე მილიარდი დოლარის ზარალი მიიღო. თუ გვეტყვიან, რომ ქვეყანა რამდენიმე მილიარდით დემოკრატიის განსამტკიცებლად დააფინანსეს, ამაზე სერიოზულ კომენტარსაც კი ვერ გავაკეთებთ. დემოკრატიის ის მოდელი, რომელიც ამერიკელებმა სააკაშვილის რეჟიმის მაგალითზე ძალიან ძიმედ დაგვამახსოვრეს, თავისი შინაარსით სულ სხვა არსის მატარებელია, მაგრამ ამ მოდელზე დღეს არ შევჩერდებით და ამ თემას სამომავლოდ შემოვინახავთ. საქართველო არის მოაზრებული გარკვეული როლისთვის, რომელიც მან საელჩოს კარნახით უნდა შეასრულოს და ყველაზე საინტერესო სწორედ ამ როლის გაანალიზება. ფაქტია, რომ მათთვის ჩვენი ერთადერთი ფუნქცია რუსეთის შეკავება. ამ ფუნქციისთვის ამზადებდნენ წლების მანძილზე ისინი უკრაინასა და საქართველოს, თუმცა საქართველოს ხელისუფლება ქვეყნის განადგურებაზე არ წავიდა, რასაც ამერიკელები ვერაფრით კვატიობენ. დაფინანსების კუთხით რამდენიმე ფაქტორია განსაკუთრებით საინტერესო. ამერიკელების მიერ გამოქვეყნებული ოფიციალური მონაცემების მიხედვით 30 წლის მანძილზე საქართველოს ამერიკულ დაფინანსებამ ელჩის მიერ ნათქვამისგან განსხვავებით არა 6 მილიარდ დოლარზე მეტი, არამედ 4.5 მილიარდი შეადგინა, საიდანაც საქართველოში რეალურად მხოლოდ 3.5 მილიარდი გადმოირიცხა. 2013-2021 წლებში, ანუ ხელისუფლებაში ქართული ოცნების მოსვლის შემდეგ, ამერიკულმა დაფინანსებამ მხოლოდ 1.15 მილიარდი დოლარი შეადგინა, საიდანაც 200 მილიონზე მეტი 2008 წლის ომის მძიმე შედეგების ნაწილობრივი ლიკვიდაციისთვის გამოყოფილი სპეციალური დაფინანსების ნარჩენი თანხა იყო. შედარებისთვის, სააკაშვილის ავტორიტარული რეჟიმის პერიოდში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოს ხელისუფლება 2.23 მილიარდი დოლარით, ანუ ორჯერ მეტი თანხი დააფინანსა. აქედან ყველაზე დიდი თანხები 2006 წელს 411 მილიონი და 2009 წელს 625 მილიონი იქნა გამოყოფილი. ამერიკული თანხის მნიშვნელოვანი ნაწილი 700 მილიონ დოლარზე მეტი NGO-ების საქმიანობას, მათ შორის სახელმწიფოს და ეკლესიის წინააღმდეგ მიმართულ კამპანიებს მოხმარდა. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ამერიკული დაფინანსების ყველაზე დიდი წილი სწორედ NGO-ებზე, ანუ არსებითად ამერიკული აგენტურის შენახვაზე მოდის, რაც ძალიან რბილად რომ ვთქვათ, საქართველოს დახმარებად ვერაფრით ჩაითვლება. გასული წლების განმავლობაში ამერიკელების მიერ დადგენილი სტანდარტის შესაბამისად საქართველოს ხელისუფლება თავდაცვაზე სახელმწიფო ბიუჯეტის 2%-ს გამოყოფდა, რაც ქვეყანას ბუნებრივია სერიოზულ ტვირთად აწვება. რაც მთავარია, ერაყისა და ავღანეთის მისიებში 30.000-ზე მეტმა ქართულმა სამხედრო მიმსახურა, რითაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოსგან ზუსტად 2.5 მილიარდი დოლარის ღირებულების მხარდაჭერა მიიღო. ამერიკელების მიერ ერთ ამერიკელ სამხედროზე დახარჯულ თანხას ქართული სამხედროების რაოდენობაზე თუ გავამრავლებთ, სწორედ 2.5 მილიარდ დოლარს მივიღებთ. საქართველოს მიერ მიღებულ ადამიანურ მსხვერპლზე, რომელიც შეუფასებელია, ბუნებრივია აღარაფერს ვამბობთ. ამ ყველაფრის გათვალისწინებით საკითხავია, 2013 წლიდან დღემდე საქართველომ უფრო მეტი მატერიალური სარგებელი მიიღო ამერიკისგან, თუ ამერიკამ საქართველოსგან. თუ ჩვენს მიერ მოყვანილი რამდენიმე მონაცემი არაზუსტია, მოუწოდებთ საელჩოს გამოაქვეყნოს დეტალური ინფორმაცია იმის შესახებ, თუ
თურა პრინციპებით და რა მიზნობრიობით გამოიყოფოდა ამერიკული დაფინანსება საქართველოს გასული წლების განმავლობაში, მათ შორის გამოყოფილი დაფინანსებიდან რეალურად რა თანხა დარჩა საქართველოში და რა თანხა დაბრუნდა ამერიკაში. სამწუხაროდ საელჩოს მიერ დღემდე გამოქვეყნებული ინფორმაცია ძალზე მწირია და ქართულ საზოგადოებას დაფინანსების დეტალების შესახებ მკაფიო წარმოდგენას არ უქმნის, რაც ჩვენს სუარყოფით ეჭვებს კიდევ უფრო აღრმავებს. საზოგადოებას კარგად ახსოვს, როგორ აშანტაჟებდნენ საქართველოს ხელისუფლებას შარშან ევროკავშირის 75 მილიონიანი სესხის არ გამოყოფით. ამერიკული დაფინანსება სახელმწიფოსთვის და მისი ეკონომიკური გაძლიერებისთვის რაიმე სერიოზული შედეგის მომდანი რომ იყოს, ბუნებრივია მისი გაჩერებით დღემდე არაერთხელ დაგვემუქრებოდნენ. ეს რომ ასე არ ხდება, ჩვენთვის იმის დამატებითი მტკიცებულებაა, რომ დაფინანსების უდიდესი ნაწილი არც ქვეყნის განვითარებისთვის და არც სახელისუფლო სისტემის გამყარებისთვის არ არის განკუთვნილი და ის უმეტესწილად სწორედ საქართველოში ამერიკული ინტერესების გატარებას ხმარდება. აქედან გამონაკლისი იყო დაფინანსების რამდენიმე კომპონენტი, მაგალითად მცირე მასშტაბის ეკონომიკური პროექტების განსახორციელებლად გამოყოფილი თანხები, ამერიკის შეერთებულ შტატებში სტუდენტების სწავლის დაფინანსება, აგრეთვე 1000-წლეულის გამოწვევის ფონდის ხაზით გამოყოფილი დაფინანსება, რომელიც განათლების სფეროს მოხმარა. თუმცა განათლების სფეროში ამერიკულმა ინვესტიციამ ჩვენს ქვეყანას ზოგადად რა მოუტანა, ამაზე დღეს არ შევჩერდებით და ამ თემას ყველაზე გვიან გავშლით. ჩვენს მიერ განმარტებული ყველა გარემოება იმაზე მიანიშნებს, რომ ამერიკელები საქართველოს განვითარებაში რეალურ ინვესტიციას არდებენ და მეტიც, მათ საქართველოდან მიიღეს 2.5 მილიარდი დოლარის ღირებულების მატერიალური სარგებელი. ამერიკული დაფინანსება საქართველოში არა დემოკრატიული სისტემის განმტკიცებისკენ, არამედ სწორედ მისი შერყევისკენ რომ არის მიმართული, ეს უკვე ვთქვით და ამაზე მოგვიანებით საზოგადოებას ბევრად მეტ ინფორმაციას მივაწვით. ბოლოს კიდევ ერთხელ გსურს დავუსვათ საელჩოს შეკითხვა, რა არის მისი მთავარი სტრატეგიული ამოცანა, როდესაც საქართველოზე ფინანსებს გამოყოფს და ამ დაფინანსების დანიშნულებას განსაზღვრავს. საინტერესო იქნება საელჩომ თავისი სტრატეგიული ამოცანის ჭრილში წარუდგინოს ქართულ საზოგადოებას დეტალური ინფორმაცია გამოყოფილი თანხების დანიშნულების შესახებ. დარწმუნებული ვარ, ამგვარი დეტალური ინფორმაცია საზოგადოებამ რომ მიიღოს, მისთვის ნათელი გახდება, რომ დაფინანსების გამოყოფისას ამერიკელებს არა ქველმოქმედებისა და საქართველოს მოსახლეობის კეთილდღეობის ხელშეწყობის მოტივი, არამედ საკუთარი აგენტების გავლენის გაფართოვების ინტერესი ამოძრავებთ, რომლებმაც საქართველო უკრაინასთან ერთად გლობალური ამერიკული სცენარის თვალდახუჭულ თანააღმსრულებლად უნდა აქციონ. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ამერიკის საელჩოს მეტი გამჭვირვალობისა და დაფინანსებასთან დაკავშირებული დეტალური ინფორმაციის გასაჯაროებისკენ. თუმცა ოპტიმიზმის საფუძველი ნაკლებად გვაქვს, რადგან ზუსტად ვიცით, რომ ამ ინფორმაციის გასაჯაროება ქართული საზოგადოების აღქმაში სწორედ ჩვენს მიერ გამოტანილ შემაშფოთებელ დასკვნებს გაამყარებს.